Kutaisis prokuraturisa da bavshta da mozartta saertashoriso tsentri una amikos organizavit Kutaisis 19 sajaro skolashi trening seminari gaimarta temaze ojakhuri zaladoba zaladoba mozardebs shoris bullying prokuraturis tanamshomleba mosavlebs aghnishnul temastan dakavshirebit kanondebloba gaatsnes da advokatireba gauzies mskavsi tipis trening seminarebi khalakis sajaro da rayonebits skolebshits shatardeba დღევანდელი შეხვედრა შედგა საზოგადოებრივი პროკურატურის ეგიდით, ოჯახურ ძალადობასთან დაკავშირებით, ინფორმირება მოვახდინეთ სკოლის მოსწავლეებით. ზოგადად საზოგადოებრივი პროკურატურის ეგიდით ტარდება შეხვედრები სკოლის მოსწავლეებთან, ასევე უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების წარმომადგენლებთან, მათ შორის სტუდენტებთან ასევე. და შეხვედრის მიზანი არის მოახდინოთ მოსახლეობის, მათ შორის მოსწავლეების, სტუდენტების ინფორმირება დანაშაულთან დაკავშირებით. აღნიშნული ტრენინგ სემინარი იყო საკმაოდ საინტერესო, რადგან პირველ რიგში ჩვენ გავეცანით იმ ხერხს, თუ როგორ უნდა მოაგვაროთ სკოლაში ან თუნდაც ასაკობრივ კატეგორიებში არსებული ძალადობა. მე ძალიან მიხარია, რომ ეს ჩვენ სკოლაში ჩატარდა და ვფიქრობ, რომ უნდა ტარდებოდეს აუცილებლად მრავალჯერად ეს პროექტი ყველა სკოლაში.